მე შენ არ მიცემიხარ. ეს არის თქვენი. დაწყარეთ რა. ერთამოსაც გეტყვით, რაც მე არ მითქვია. თავის პატრონს აღიარებაში 10000 დოლარი მომთხოვდა. ისე დაუტრდე ძულებში, შემიძლია. აგერამ გამოგებული. არა, მოიცადეთ. სადი აქედან და გაწადეს, დაიგარეთ ჩემი ცხოვრებიდან. ერთ ეს გადავიდა. ეს უკვე გადავიდა. სოლი არ ყავს. მირა. ნუ დამანგრევინებ ახლა ეს პოლიტიკოსის ოჯახს. ქიშანტულაძე ვგევარ ახლა მე. ნანუკა შოუ რუსთავიორზე.